მოგესალმებით, კიდევ ერთხელ მეგობრებო. ძალიან დიდი ბოდიშია ხმაურისთვის. დღევანდელ ჩვენს ლექციას ბოდიში მოაპატიეთ სახლიდან მუშაობა საკონტროლი და მოაპატიეთ. მოგესალმებით, ქაოტონია. დღევანდელ ჩვენ ლექცია ძალიან საინტერესოა, ზოგადად ამ მიმართულებით, არქიტექტურის მიმართულებით. ნამდვილად არ ქონია საჯარო ლექციების გამოცდილება და ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო კვირა გამოგვივა. ჩვენი დღევანდელი სტუმარი არის ქალბატონი ია კუპატაძე, რომელიც გაუძღვება და წაიკითხავს მდგრადი არქიტექტურის შესახებ საჯარო ლექციას. ქალბატონი ია არის ლექტორი ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტში მდგრადი არქიტექტურის მიმართულებით და ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ. შეგვიძლია დავიწყოთ? კარგი, ისმის ხო ჩემი ხმა? ეხია. ოკეი. მოგესალმებით, დიდი მადლობა თქვენ მოწვევისთვის. როგორც აღნიშნეთ, მე მუშაობ ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტში არქიტექტურის მიმართულებით. არა, ასევე მკვლევარი და ასევე მუშაობ ენერგოეფექტურობის კუთხით სხვადასხვა ასეთ საერთაშორისო პროექტებში. მოდი, მე რამდენადაც ვიცი ახლა ამ სტრეს საზოგადოებას ვეტყვი, რომ ეს ლექცია ახლა ხედავ რამოდენიმე ჩემ სტუდენტს, ყოფილ სტუდენტს და ვიცი, რომ არის მათთვის, ვისაც არ აქვს წარმოდგენა, ანუ ასე ვთქვათ, დამწყები არის ამ მიმართულებით და აინტერესებს ეს მიმართულება, ამიტომ ჩემი ლექციაც უფრო მისკენ არის მიმართული. ეხლა შევეცდები, რომ არ შემიძლია ეკრანის გაზიარება და თუ შეიძლება, რომ მომცეთ ამის უფლება. ეხლავე. აი, ჩავწერე. ხო, მე შევეცდები, რომ ესე იგი მოგიყვეთ, პირველ ნაწილი იქნება, თქვათ, რას მოიცავს მდგრადი არქიტექტურა, რა არის, რას გულისხმობს. შემდეგ ვისაუბრებ მის განვითარების ეტაპებზე და ასევე იმ კომპონენტებზე, რისგანაც შედგება, და თან ამავე დროს მოგიყვანთ რამოდენიმე მაგალით, რომ საინტერესო ნაგებობებს, რომელიც ვფიქრობ, რომ რაღაცა უნიკალური შეიძლება იყოს, თქვათ. კარგი, დავიწყებ თქვენის ნებართვით. მდგრადი არქიტექტურა, რა არის მდგრადი დიზაინი, რა არის მდგრადი პროექტირება ან არქიტექტურა? ეს არის რაღაც ფილოსოფია, რომელიც ცდილობს მაქსიმალურად გაზარდოს ხელოვნური გარემოს ხარისხი და შეამციროს უარყოფითი ზეგავლენა ბუნებრივ გარემოზე. ეს ჯეისონ მაკლენენი, ეს სიტყვებია ერთ-ერთი მიმდევარი ამ მიმართულების. ეს არის არქიტექტურა, რომელიც, ნუ ამ შემთხვევაში ჩვენ ვსაუბრობთ არქიტექტურაზე. აქვე ვიტყვი, რომ დღევანდელი თემა არის მდგრადი არქიტექტურა და სხვა დროს შეგვიძლია კიდე ვისაუბროთ ქალაქი გმარებითი მიმართულებით, იმიტომ რომ თანამედროვე ქალაქები ძალიან მიისწრაფიან იმისკენ, რომ იყოს მდგრადი, sustainable, ეკოლოგიურად სუფთა ქალაქები და ამაზეც შეგვიძლია მერე ცალკე ვისაუბროთ. არქიტექტურა არის, რომელიც ცდილობს ნაკლებად დააზიანოს გარემო, გამოიყენოს მაქსიმალურად ბუნებრივი რესურსი და სასიამოვნო და სასარგებლო გარემო შექმნას ადამიანს. აი, ბრუტლენდის კომისია იყო, რომელსაც ისევ ჯეისონ მაკლენენი უძღვებოდა და ამ დროს შეიმუშავეს ესეთი განმარტება, რომ
ისეთი გარემო შექმნან დღევანდელ გარემო ისეთი არქიტექტურა შექმნან დღეს რომ მომავალში ჩვენ მომავალ თაობას სახელი ანუ არ დაუზიანონ ან არ გატეხონ მათი სახელი ასე ვთქვათ და რაღაცნაირად არ ავნონ ფაქტიურად ეს არ არის რაღაც პროდუქტი და ესევე არ არის ეს არქიტექტურაში რაღაც მიმართულება. ეს არის პროცესი, ეს არის რაღაც ეს განვითარების რაღაც ეს არის ფაქტიურად მიდგომა, სურვილი, რომ ამ პერიოდში, ამ დროს, დღევანდელ დღეს დაეხმარონ ზოგადად სამყაროს. ხო, გოცრავად, როგორც ვიტრუვიუსი აღწერს, შეიძლება იგივენაირად ჩვენც ვიხემძღვანელოთ მისგან, არის ესე იგი სიმტკიცე, მოხმარება და სიამოვნება, ანუ სამივე კომპონენტისგან უნდა შედგებოდეს ესეთი არქიტექტურა და როგორც გითხარით, არ არის ეს არის მიდგომა და ეს არა ესთეტიკა, ან რაღაცა მიმართულება არქიტექტურაში, ხო? ეს განუყრელი ნაწილად იქცა არქიტექტურის დღევანდელ დღეს. ეს ასევე გულისხმობს, რომ უნდა ვიყოთ პასუხისგებლობით მოვეკიდოთ და შევქნათ ისეთი გარემო, რომელიც პატივს ცემს სიცოცხლეს ადამიანებს, ბუნებრივ რესურსებს და თქვიანად სისტემას. და ეს არის რაღაცნაირად, აი ეს არსებობს ეს სამი წრე, რომელიც ძალიან ცნობილია მიმართულებით, ეს არის ასე იგი სოციალური ნაწილი, ადამიანი და მისი გარემო. არის ეკონომიური მხარო, ანუ რამდენად სტაბილური არის და როგორ ხდება მართვა და ეკოლოგია, ბუნებრივი რესურსების გამოყენება. აი ამ სამი კომპონენტის საშუალებით შესაძლებელი ხდება მდგრადობის მიღწევა. ცოტა ეს მდგრადობა ესეთი ქართულად ცოტა უცუდაჟღერს, მაგრამ ნუ სხვა ტერმინი ჯერჯერობით არა გვაქვს. ხო, ახლა თვითონ რაც შეეხება ამ განვითარებას, როგორ მოხდა, რა შეიძლება ყოფილიყო მისი პროვოცირებელი, ანუ რატომ განვითარდა, ხო? არსებობს რამოდენიმე მოსაზრება მეცნიერების მიერ, რომ შეიძლება ეს მისი საწყისები, ასე ვთქვათ, მდგრადი არქიტექტურის საწყისები მოვძებნოთ კვად ბიოლოგიურ ნაწილში, ანუ არსებებში, ბუნებაში, მცენარეებში და ასე სხვადასხვა ელემენტებში, ადგილობრივ ან ვერნაკულურ არქიტექტურაში. ამ შემთხვევაში იგულისხმება ის არქიტექტურა, რომელიც კონკრეტულ ადგილას კონკრეტულ ადამიანებმა შექმნეს და ამაზე ვისაუბრე მოგვიანებით, ინდუსტრიული ნაწილი და ასევე თანამედროვე დრო, ხო? აი ამ სამ ოთხ კომპონენტს მოკლედ შევჩერდები. რაც შეეხება ბიოლოგიურ ნაწილს, არსებობს ესეთი არსებობდა კვლევარი ადამიანი, რომელიც ადამიანი რეიჩელ კარსონი, რომელმაც დაწერა ჩუმი გაზაფხული, Silent Spring, და რომელშიც იგი აღწერდა რამდენად მნიშვნელოვანია თუ რა პროდუქტს ვიღებთ, რა პროდუქტი გადამუშავდება შემდეგ, ანუ როგორ ხდება ციკლი აი ამ გარკვეული პროდუქტის მიღების, თქვათ, მიწის გადამუშავებიდან პროდუქტამდე. და იგი საუბრობდა საშინაო ბევრ პესტიციდებზე, ქიმიურ ნივთიერებებზე, რომელიც გამოიყენება და რა კატასტროფის წინაშე შეიძლება დავდგეთ. მიიჩნევა, ზოგიერთი მიიჩნევს, რომ ეს მწვანე არქიტექტურა, ესე დავარქვათ შეგვიძლია ასევე, მდგრადი არქიტექტურა, იყო აი ამის ამ ციგნი
თან დაიწყო და რაღაცნაირად ამ ციგნმა უბიც გამისკენ. მე არ ვიძახი რომ ყველა, ანუ ეს არის მართალი და თქვა ამას ვემხრობით, უბრალოდ მოსაზრებებს გეუბნებით ამ შემთხვევაში. კიდევ არის ძალიან საინტერესო თანამედროვე არქიტექტორი მკვლევარი, რომელიც აი ამ ბუნებრივი საშუალებებით ქმნის არქიტექტურულ ან დიზაინის ობიექტებს. ამ შემთხვევაში მან გამოიყენა ესე იგი აბრეშუმის ჭია და კონკრეტული მიმართულებები კი მისცეს, რაღაც კარკასი არსებობდა, მაგრამ დანარჩენი აბრეშუმის ჭიამ შექმნა აი ეს გუმბათი, მოქსოვა და შემდეგ ეს იყო ინსტალაცია. ეს ქალი არის ნერი ოქსმანი, რომელიც მუშაობს ამჟამად MIT-ის მედია ლაბორატორიის ხელმძღვანელია და თუ დაგაინტერესებთ, ძალიან საინტერესო პროექტები აქვს მას შესრულებული აი ამ მიმართულებით. ეს არის ასევე მისი მეორე პროექტი, რომელშიც ასევე გამოყენებული აქვს ბუნებრივად შექმნილი მასალა, ანუ იგი იღებს სხვადასხვა იყენებს სხვადასხვა ბუნებრივ საშუალებებს, რომ ასეთი მასალა ფაქტურად ბუნებას შეაქმნევინოს ის ფორმა, რაც თვითონ უნდა და გამოიყენოს ეს ინსტრუმენტად. და კიდევ არის ესეთი ჯგუფი Exploration Architects, ქვიათ Michael Pollan, რომელიც ასევე მუშავს ამ მიმართულებით. შეგიძლიათ ნახოთ biomimicry, ესეთი მიმართულება, რომელიც ცდილობს, რომ მაქსიმალურად ბუნებას, ანუ დაინახოს კავშირი ბუნებასა და ვთქვათ არქიტექტურაში როგორ შეიძლება ამის ან სხვა დიზაინში ან სხვაგან ბუნების მიერ შექმნილი ნამუშევრების, მოდი ესე დავარქვათ, მათი ინტერპრეტაცია და გამოყენება ჩვენ საქმიანობაში. ამ შემთხვევაში ესნი ცდილობენ, რომ მიწის წყლის ქვეშ გაზარდონ ესეთი ამფითეატრი ფაქტიურად, ანუ თვითონ ნელ-ნელა ბუნებას შეაქმნევინონ არქიტექტურული ელემენტი. ასევე ამ ბიოლოგიურ საწყისებში ძალიან მნიშვნელოვანია თქვა სხვადასხვა სხვადასხვა ცხოველების საცხოვრებლების შესწავლა და მათი აი საცხოვრებლის მიხედვით ობიექტის შექმნა, მაგალითად ტერმიტების სახლი. ესეც ძალიან საინტერესო არის და თუ გაინტერესებთ, შეგიძლიათ ესეც ნახოთ. მათი ისინი მათი ცხოვრება ხდება გარკვეული სოკოს სახეობასთან ერთად და სიმბიოზი აქვს რაღაც ერთად და ძალიან, ანუ თუ ერთმანეთის გარეშე ვერ არსებობენ ფაქტიურად და ამავე დროს ისეთი ტიპის საცხოვრებელი აქვს, რომელიც ძალიან გავს მწვანე არქიტექტურის, ანუ მდგრადი არქიტექტურის არქიტექტურას, კონცეფციას, ძირითად მექანიზმებს. ხო, რა შეეხება ვერნაკულურ არქიტექტურას, ეს არის არქიტექტურა, რომელიც გარკვეულ დროს ჩამოყალიბდა სხვადასხვა ადამიანების გამოცდილების მიდან. ვიღაც ამთხოვს რაღაც remote control და ამ შემთხვევაში როგორ უნდა მოიქცი, არ ვიცი. მე ვარ მოდერატორი და ალბათ შემთხვევით დაეჭირათ მგონი. Okay, machine computer. Okay, კარგით. ანუ ეს ამ შემთხვევაში ხედავთ კარდამჭერებს ესეთ სახურავებზე. ამ შემთხვევაში ამ კარდამჭერის საშუალებით ხდებოდა თითოეული სახლის განიავება.
და ადამიანებმა ადამიანები თვითონ მივიდნენ ხო აქამდე რაღაცნაირად თვითონ შექმნეს ეს ტიპი ამ გვარი არქიტექტურა არსებობს ძალიან საინტერესო წიგნი architecture without architects რომელიც განიხილავს იმ ობიექტებს რომლებიც მხოლოდ ადამიანებმა შექმნეს და არ იყვნენ არქიტექტორები მასში ჩართული დაახლოებით აქაც იგივე არის გამომდინარე გამოცდილებიდან გამომდინარე ისინი ქმნიან არქიტექტურულ ობიექტებს, აი მაგალითად აქ ხედავთ რომ ფანჯრები დახურული, ნაწილობრივ დახურული, მაგრამ მაინც ჰაერი მოძრაობს და კედლები, იმიტომ რომ რაღაც ეს არის ცხელ კლიმატურ პირობებში ეს ნაგებობა, ხო? თუნდაც აი ესეთი ტიპის დასახლება მხოლოდ ნახევარწრე არის და ამ შემთხვევაში ანუ ხო? ცოტი ეკრანი გამიქრა. განათებაც ხდება მხოლოდ ერთი მხრიდან, ხო? და ჩრდილოეთ მხარეს არის ეს დაცული კედლით და თან ისია გაკეთებული ეს ამფითეატრი, რომ თითოეულ ოჯახს კონდეს განათების წყარო და ადვილად შეეძლოს მზის ხივის მიღება. ესეთი კომპონენტები გვხვდება ქართულ არქიტექტურაშიც, ძველ არქიტექტურაში, არ ვიცი თუ გინახიათ ესეთი დარბაზის ტიპის სახლი ეთნოგრაფიულ მუზეუმში არის ესეთი ნიმუში. აქაც ეს შენობა ნაწილობრივ არის ესე იგი მიწაში, და ზემოდან აქვს განათება, განათებას კმაოდ კარგი არის და სრულად ანათებს ოთახს და ამავე დროს ეს განათება არის ასევე განიავების ძალიან კარგი საშუალება და ეს მიწაშიც ნაწილობრივ ამის განთავსება ესეც იცავს მას სიგრძილის და სითბოს შენარჩუნებისთვის და ამიტომ და ნუ რა თქმა უნდა მასალა თვითონ ამ ნაგებობაში გამოყენებულია ის მასალა რომელიც იმ კონკრეტულ ადგილზე აი ამ პერიოდში გამოიყენებოდა. წარმოიდგინეთ, რომ ამ დროს არ არის ხო გადაადგილება ადვილი მასალის განსაკუთრებით. ამიტომ რაც იგი შეიძლებოდა რომ მოეპოვებინათ, იმითი არის ეს ყველაფერი აშენებული. ამიტომ აი ამ კუთხით ძალიან საინტერესოა გრადი არქიტექტურის კომპონენტების და ეს ძველი ვერნაკულური არქიტექტურის არქიტექტურის შედარება. ვფიქრობ, რომ შეიძლება რაღაც თქვენი ინტერესის თემაც გახდეს მომავალში. და ნუ მე ასევე არის ხვდებით პერიოდს, როცა იწყება უკვე ტრანსპორტის შექმნა, ხდება მასალების ადვილად გადაზიდვა ერთი ადგილიდან მეორე ადგილზე და ხვდებით ისეთ ობიექტებს, მაგალითად, რომელიც მხოლოდ ერთ ადგილას კონკრეტულ ერთ ადგილისთვის აღარ არის დამახასიათებელი და ანუ ესეთი შეიძლება იყოს მრავალ ადგილას აშენებული, უკვე ადგილმდებარეობა ნაკლებად კარი გათვალისწინებული და უფრო ტექნოლოგიაზე არის მორგებული ეს შენობები ან ნაგებობები. ამავე დროს იქმნება ქარხნები და ეკოლოგიურ ასე ვთქვათ რაღაც ნაწილად ეკოლოგიური კატასტროფის წინ დგება საზოგადოება და ამ დროს იწყება აი მანქანები ეს საცხოვრებლად machines for living და ამ დროს იწყება რაღაც ესეთი უარყოფითი მუხტიც რომ რა ვქნათ, როგორ განვავითაროთ, როგორ უშველოთ ქალაქს და გარემოს, რომ აი ესეთი ეკოლოგიური კატასტროფები არ განვითარდეს ან არ მოხდეს. და ასევე არის ეს თანამედროვე ნაწილი, როდესაც ნელ-ნელა იწყება საზოგადოებების შექმნა, რომლებიც უფრთხილდებიან ბუნებას და გარემოს და ცდილობენ რომ დაიცვან ეს გარემო, ნაკლებად მოხდეს მისი დაზიანება. ასევე აი ამ პერიოდში
40-იან წლების შემდეგ ალბათ და უფრო მერეც უკვე ესე იგი 60-იან წლებში ძალიან ბევრი ნაგებობა ხდება, რომელიც ითვალისწინებს ზის გამოყენებას, ჩრდილის გამოყენებას, ბუნებრივ განიავებას. ერთგვარად რაღაც უცფად არის ამათი ბუმია, ესეთი არქიტექტორის და არქიტექტურის შექმნის. მაგრამ ხო, და ხდება, აი რაც გითხარით, ალტერნატიული ენერგიის გამოყენება და ნარჩენების დამუშავება, იქნება საზოგადოებრივი აზრი, იქნება აზრი, რომ საჭიროა გავითვალისწინოთ რა მოხდება მომავალში, საჭიროა რომ გავობთხილდეთ გარემოს და დავზოგოთ იგი, და ასევე იქნება კლიმატზე მორგებული ბიორეგიონალური მიმართულებანი. და რაღაცნაირად უცბად ეს ვითარდება. თუმცა ითვლება სადღაც 80-იან წლებში, რომ წვანე, ამ შემთხვევაში მდგრადი, არის ძალიან უშნო და არ არის, ასე ვთქვათ, cool, ხო? არ არის მოსაწონი და ძალიან ბევრი არქიტექტორი იმდროინდელი ცნობილი არქიტექტორი, რომელიც დღესაც იგივე აზრზე არის მაგალითად, თვლის, რომ წვანი არქიტექტურა ეს არ არის მნიშვნელოვანი კომპონენტი და ამის გათვალისწინება არ არის საჭირო და ეს არის უშნო. Ну, იმ პერიოდში მესმის 80-იან წლებში ძალიან ბევრი რამე იყო ნაკლებად დახვეწილი, ასე ვთქვათ, და ძნელი იყო ნამდვილად ერთი მხრივ აი ბუნებრივი რესურსების მაქსიმალურად გამოყენება და შენობის ესთეტიკური მხარის საინტერესო წარმოჩენა, შექმნა, პროექტირება. მაგრამ ვფიქრობ, რომ მაინც ძალიან მნიშვნელოვანი არის ამის გათვალისწინება. როგორც გითხარით, ანუ როდესაც ეს ძალიან ბევრი, ანუ მოხდა ინდუსტრიალიზაცია და განვითარდა და ძალიან ბევრი მშენებლობა დაიწყო, მოხდა სხვადასხვა ჯგუფების მიერ პროტესტი და აი მის ამ ფოტოზე კარგად ჩანს, ამ ეს არის ნახატი პრინციპში ჰაუს რუკეს მიერ შექმნილი, სადაც ჩანს, რომ ყველაფერი არის მექანიზირებული და ადამიანები იძულებული არიან რაღაც ჩაფხუტი გაიკეთონ და იმ ჩაფხუტით იარონ, რომ ისუნთქონ სუფთა ჰაერი. და ბაგ მინისტერ ფიულერს ჰქონდა იდეა, რომ აი მანჰეტენის ნაწილი დაეფარა ასეთი დიდი გუმბათით და შექმნა იქ ასეთი იზოლირებული, დაცული ეკოლოგიურად სუფთა გარემო. რა თქმა უნდა, ეს იყო კონცეპტუალური პროექტი და პროტესტის ნიშანი, მაგრამ აი ესეთი ტიპის ჩარევები იმ პერიოდშიც ძალიან ხშირად ხდებოდა. ნელ-ნელა ამის ფონზე ასევე ყალიბდება სხვადასხვა ჯგუფები, იქნება რაღაც დოკუმენტაცია, იქნება გადაწყვეტილებები მიღებული, თუ როგორი უნდა იყოს მომავალში ნაგებობები, ან ქალაქები როგორ უნდა დაპროექტეს, რომ რა უნდა დავიცვათ, თქვათ, როგორ უნდა დავიცვათ და რა პირობები უნდა, პირობებს უნდა აყოფილებდეს თითოეული ნაგებობა. დაახლოებით 80-იან წლებში სხვადასხვა მაგალითად ამერიკაში ძალიან ხშირად ხვდებოდით ნაგებობებს, რომელსაც არ ქონდა ფანჯარა. ანუ გამოდიოდა, რომ მუდამ ქონდათ ელექტროენერგია, არსებობდა ისეთი შენობებიც კი, რომელსაც ელექტროენერგია, ანუ განათება არ ეთიშებოდა და ანუ ან ეთიშებოდა და ეთიშებოდა მთლიანად თელ შენობაში. ამ შემთხვევაში ანუ ხდებით რამდენად არადარდებდათ ფაქტიურად, ასე ვთქვათ, ეს საკითხი არადარდებდათ, როგორ მოხდებოდა განიავება და ხდებოდა
კონდიციონერების საშუალებით განათება მუდმივად ჩართული იყო და მაქსიმალურად ბევრი ენერგია იხარჯებოდა. ხო, ანუ აი ამ ესეთი რაღაცები მოქმედებები რომ აღარ ყოფილიყო, ნელ-ნელა ამ საზოგადოებებმა დაიწყეს გარკვეული პრინციპების შემუშავება. ასევე შემდეგ უკვე ნელ-ნელა, როდესაც უკვე აი ერთი პირველი ანუ რეგულაციები იყო, მაგრამ შემდეგ შეიქმნა ასოციაცია, ანუ სასერტიფიკატო სისტემები. სხვადასხვა ქვეყანაში არის სხვადასხვა, საქართველოშიც არის ესეთი სასერტიფიკატო სისტემა უკვე დღეს. იქნება ეს სასერტიფიკატო სისტემა, რომლებიც ნუ ფაქტიურად სთავაზობს არქიტექტორს, რომ დააპროექტოს წვანეს გამოვიყენებ ვიდრე მდგრაც კომპონენტების საშუალებით, ანუ ამასაც აგიხსნით თქვა რა, ანუ გეტყვით შემდეგ რა კომპონენტებზე არის საუბარი. და აი ეს საზოგადოებებიც ხელს უწყობს წვანე არქიტექტურის განვითარებას. რა თქმა უნდა, ასევე არის კამათი ეს სასერტიფიკატო სისტემები და საზოგადოებები რამდენად გვინდა და საჭიროა და კომერციულია თუ არა, ამაზეც ძალიან ბევრი სტატია არსებობს და კვლევები, მაგრამ ერთი ძალსახაა, რომ ამ საზოგადოებებმა უბიძგა და უფრო და უფრო განავითარა ეს მიმართულება. ხო, ესე იგი, რა შეიძლება თვითონ აი არქიტექტურულ ნაწილს თქვა, რა არის, ხო? რისგან შედგება? ესე იგი, გრადი არქიტექტურის კომპონენტები რა არის? ხშირად მოიაზრებენ როგორც 3R, ანუ reduce, reuse and recycle, ანუ მეორადი გამოყენება და გადამუშავება, და ასევე არის მნიშვნელოვანი ეს მეოთხე R, რომელიც არის rethink, ანუ თავიდან ფიქრი, თავიდან გააზრება და მას აგიხსნით ახლავე. სამ არში იგულისხმება ის ძირითადი კომპონენტები, რაც წვანე არქიტექტურას, ან მდგრად არქიტექტურას უნდა ქონდეს, მაგალითად შენობის ენერგოეფექტურობა, შენობაში განათება, ბუნებრივი განათების გამოყენება მაქსიმალურად, ბუნებრივი ვენტილაცია, ანუ პასიური და აქტიური საშუალებების გამოყენება, პასიური გაგრილება, ანუ მექანიკური საშუალების გარეშე ობიექტის გაგრილება, წყლის თქვათ გამოყენება, შეიძლება იყოს წვიმის წყალი ან რაღაც ტექნიკური წყალი, მზის ენერგიის გამოყენება. ასევე ძალიან მნიშვნელოვანი არის მწვანე ნაგებობებში მშენებლობის პროცესი, როგორ ხდება მშენებლობა და როგორ რა გარემო არის იქ, რამდენად ბინძურდება გარემო, თუ ბინძურდება საერთოდ, ან როგორ ხდება უმარტივესად თქვა ნაგვის ან ნარჩენების გადაყრა და მისი გადამუშავება, როგორ შეიძლება ადამიანი ამ შენობასთან მივიდეს, სჭირდება თუ არა მას ტრანსპორტი და სჭირდება თუ არა მას თქვა მანქანა აუცილებლად რომ იქ მივიდეს. ძირითადად მწვანე ნაგებობებში ძალიან იშვიათად რომ მანქანა გჭირდებოდეთ, იქ მისასვლელად ძირითადად ყოველთვის არსებობს საზოგადო ტრანსპორტი. და ნუ აი ეს კომპონენტები, ეს მნიშვნელოვანი ელემენტები იგულისხმება აი ამ 3R-ში. და მეოთხე არის, რაც არის რის მიღწევას ვთდილობ პროექტირებისას. ანუ რა არის ის, რისი მიღებაც გვინდა? არის ის ეს ყველა კომპონენტი, თუ არის კიდევ რაღაც დამატებითი? მაგალითად, მწვანე დასახლებებში ძალიან მნიშვნელოვანია საზოგადოების ჩართულობა, საზოგადოების ურთიერთობა ერთმანეთთან, მათი კავშირი, თანამშრომლობა. შეიძლება მწვანე ნაგებობაში ყველა ელემენტი არ იყოს გამოყენებული, მაგრამ ამავე დროს საუბარი იყოს, თქვათ,
მეორადი მასალების ძალიან სწორად გამოყენებაზე ან შემდეგ განახებთ ერთ-ერთ ნაგებობას ლიმიტი თქვათ ელექტროენერგიის გამოყენების ან წყლის გამოყენების ან რაღაც თანაცხოვრების sharing space-ების შექმნის. ანუ რა არის მათი მათი მიზანი, რის მიღწევა სურთ გარდა იმისა, რომ შეიძლება ეს კომპონენტები ქონდეს. და მე ვფიქრობ, რომ ეს მეოთხე არ ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტი არის გრად არქიტექტურაში. არქიტექტურა თვითონ ნაგებობები შეიძლება დავყოთ ეს სამ კომპონენტად. მწვანე შენობები, რომლებიც არ აზიანებს გარემოს, არსებობენ, მაგრამ ნუ ნაკლებად აზიანებენ გარემოს. ხო, ერთი არის, ხა ამაზე ყველა ვთანხმდებით, რომ შენობას როცა ვდგავთ, უკვე რაღაც ნაწილობრივ ვაზიანებთ გარემოს. შენობა, რომელიც ცხოვრობს, ანუ რომელიც საკუთარ თავს ვისთვის გამოიმუშავებს ელექტროენერგიას, აქვს მისი საკუთარი წყალი, ბუნებრივი რესურსებით ხდება შენობის გაგრილება, განიავება, განათება მაქსიმალურად. აი ამ შემთხვევაში შენობა უფრო ასე თვითონ საკუთარი რესურსი ცხოვრობს და შენობა, რომელიც ქმნის, ხო, ანუ არსებობს კიდე ობიექტები, რომლებიც თვითონ იმდენად მეტ ენერგიას გამოიმუშავებენ, რომ ამ ენერგიას გადასცემენ სახელმწიფოს და შემდეგ უკვე ის ანუ აქე დააძლევს, ასე ვთქვათ, ხო? ანუ პლუს energy plus არის, ესე ქვია ამ ნაგებობებს. ხო, ყველა ამ სამივე შემთხვევაში ითვლება, რომ შენობა არის მდგრადი, არის მწვანე ეკოლოგიურად ჯანსაღი გარემოსთვის. ხა თვითონ ის კომპონენტები, რაც ძალიან მნიშვნელოვანია მწვანე არქიტექტურაში, ანუ რა ვისაუბრეთ, მაგრამ ეხლა შიგნით უკვე თითოეული თქვათ ელემენტი. აი ძირითადად ეს სასერტიფიკატო სისტემები, რაც არის და რაზეც რითიც ფასდება მწვანე ნაგებობები, ეყნობა აი ამ კომპონენტებს. ეს არის ადგილმდებარეობა, ენერგია, წყლის მაქსიმალურად გამოყენება, ჯანმრთელობა, ანუ ჯანსაღი გარემო, რომელშიც თქვენ მუშაობთ, სწავლობთ, ცხოვრობთ, სილამაზე ან ინოვაცია, ახალი რაღაც ელემენტის დანერგვა და ნუ მასალები, რა თქმა უნდა, გადამუშავებადი და მაქსიმალურად ბუნებრივი. ეხლა თითოეული ეს მაგალითი მინდა რომ განახოთ კონკრეტულ ობიექტთან ერთად. ეს არის ჰავაიში ერთ-ერთი ობიექტი, რომელიც და ანუ რომლის ფორმაც ფაქტიურად განპირობებულია ადგილმდებარეობიდან. აი ამ ფოტოზე უფრო კარგად ჩანს, ხედავთ, რომ ეს არის სახურავი, რომელიც არის ეს ნაგებობა, რომელიც ეს დატეხილია. ეს ხდება იმიტომ, რომ აქ არის გაბატონებული ქარი კონკრეტული მიმართულებიდან და იმისთვის, რომ აი ვერანდაზე, რომელსაც აი ჩემი მხრიდან მარჯვნივ, ხო, ხედავთ, ანუ ადამიანისთვის სასიამოვნო გარემო იყოს, მათ გადაწყვიტეს, რომ რაღაცნაირად ეს ქარის სიძლიერე ნელ-ნელა შეამსუბუქონ აი ასეთი დატეხილი ფასადი, ეს სახურავით. ასევე აი ქვემოდან ხდება ამ შენობაში ბუნებრივი განიავება, ასე იგი სპეციალური ჩამკეტები და ეს იხსნება, ეს ფანჯრებია, საიდანაც ხდება ჰაერის მოძრაობა. და ეს შენობა აი ასევე შიგნით არის მთლიანად გახსნილი და აქვს მოძრავი ტიხრები, რაც ხელს უწყობს განათებისთვის და ასევე განიავებისთვის. უფრო მარტივი არის შენობის ესე განიავება. რა თქმა უნდა, გამოყენებული არის მაქსიმალურად ბუნებრივი მასალა და ის მასალა, რომელიც მარტივად გადამუშავდება შემდეგ თუ მოხდება ამ შენობის დემონტაჟი.
და ასევე აქვს დამონტაჟებული ფოტოვოლტარული პანელები, რომელიც გამოიმუშავებს ელექტროენერგიას. ასევე აქვს წყლის რეზერვუარი, რომელიც ინახავს წვიმის წყალს და შემდეგ გამოიყენებს როგორც ამას ეძახიან ნაცრისფერ წყალს ან ტექნიკურ წყალად. ეს ერთ-ერთი შენობაა იელის უნივერსიტეტში, არაფერი, ძალიან მარტივი ნაგებობა, უბრალოდ ვფიქრობ, რომ ძალიან კარგად ზის ამ გარემოში, არ ყვირის, მორგებული არის ამ მასშტაბს, ამ სიტუაციას და ამავე დროს არის, რა თქმა უნდა, მდგრადი მწვანე ნაგებობა. ხედავთ, რომ აქვს პატარა მწვანე გადახურვა, ეს ქმნის მიკრო კლიმატს, ასევე ქმნის წყლის შეწოვის და ნელ-ნელა გაფილტრის საშუალებას და ასევე სითბოს სიცივის დაბლოკვას, ხო? წყლის ეფექტური გამოყენება, ეს არის შემდეგი თქვა კომპონენტი, რომელიც ეს მინდა გაჩვენოთ ამერიკის Bank of America, America's bank is შენობა, ეს არის Cook Fox's არქიტექტურების მიერ შექმნილი. ეს მდებარეობს მანჰეტენზე, ძალიან ცენტრში ქალაქის და შეიძლება ითქვას არის ერთ-ერთი ცათამბჯენი, რომელიც აქვს მიღებული LEED Platinum-ის წოდება, ანუ ერთ-ერთი მაღალი სერტიფიკატი. პირველი რაც არის მნიშვნელოვანი წინ, რაც ვთქვი, ადგილმდებარეობა, ამ შენობასთან ძალიან მარტივად შეიძლება მისვლა საზოგადო ტრანსპორტის მეშვეობით ან ველოსიპედის მეშვეობით ან ფეხით მისვლა. პირველი სართული თითქოს ქუჩას უერთდება, ესეთი გამჭვირვალე არის და პირველ სართულზე არის მაქსიმალურად გამოყენებული ბუნებრივი მასალა, რომელიც შემდეგ შეიძლება რომ გადამუშავდეს. პირველივე ჯერზე როცა შედიხართ შენობაში, არის ხის სახელური და ამით უნდათ ეჩვენებინათ, რომ ანუ მაქსიმალურად ცდილობენ, რომ რაღაცნაირად დააკავშირნენ ბუნებასთან და ბუნებრივ მასალები მაქსიმალურად გამოიყენონ. რა თქმა უნდა, ამ შენობაზე, რადგან ეს იყო ისეთი ცათამბჯენი, ხედავთ, რომ ძალიან მაღალი ნაგებობა, ძალიან ბევრი ეჩვს იწვევდა და ბევრი იყო კამათი და კრიტიკა, რომ რამდენად არის ეს ობიექტი მწვანე და რამდენად შეესაბამება რომ იმ მოთხოვნებს, რაც არის თქვა სასერტიფიკატო სისტემებში მოთხოვნილი. თუმცა ძალიან ბევრი საინტერესო ინოვაციური რაღაც ელემენტები აქვს, მაგალითად ამ შენობაში შესაძლებელია მხოლოდ ერთი სართულის რეგულირება, ანუ გათბობის გაგრილების სისტემების სართულებად რეგულირება, რაც მანამდე არ ხდება ბევრ ასეთ ცათამბჯენ ნაგებობაში. ასევე ხედავთ, რომ ქვემოდან ხდება გაგრილი ჰაერის დინება და ამ შენობას აქვს ასევე ორმაგი ფასადი, რაც ხელს უწყობს ჰაერის მზის ხივის ნაწილობრივ დაბლოკვას და უფრო ანუ გადახურებისგან დაცვას. ასევე ამ შენობას აქვს ძალიან საინტერესო ფასადი, ეს შუშები, რომლებიც დაბურულია ნაწილობრივ, თუმცა როდესაც ნაგებობას უყურებთ, ამას თქვენ ვერ ხედავთ, მხოლოდ არის აი თვალის ზომის ნაწილში სრულიად გამჭვირვალე, დანარჩენ ადგილებში არის სპეციალური დაბურვით გაკეთებული. და ამ შენობის ფორმაც, ესეთი დაქსაქსული, ეს დატეხილი ფორმაც გამომდინარეობდა ადგილმდებარეობიდან. აუცილებელი იყო, მოთხოვნა იყო ქალაქის, რომ ქუჩაში უნდა ჩასულიყო მზის ხივი. ამიტომ ესეთი ფორმა აქვს, თუმცა ეს ასევე ხელს უწყობს წყლის
დინების ანუ წყლის დაგროვებას, შეგროვებას და შემდეგ წყლის გამოყენებას ისე ტექნიკურ წყლად შენობაში. ასევე რა თქმა უნდა ამას აქვს რეგულირებული ლიფტები ყველა ადგილზე არ ჩერდება მაგალითად ლიფტი და ხდება ამის რეგულაცია, რაც ასევე ზოგავს ელექტროენერგიას ნაწილობრივ და აქვს ძალიან საინტერესო გაგრილების სისტემა, რომელიც შეგიძლიათ თუ დაგაინტერესებთ უფრო დეტალურად ნახოთ ონლაინ, ეს ინფორმაცია ადვილი მოსაძებნია. ხო, აი ეს მოკლედ თქვა ნაგებობაზე, მაგრამ ნუ საინტერესოა იმ ხრივ, რომ ეს არის თქვა აი დიდი ნაგებობა, მაგრამ ამავე დროს არის მწვანე, ანუ არ არის ამით მინდა გითხრათ, რომ არ აქვს მნიშვნელობა მასშტაბს, თუ გაქვთ დაგეგმილი და გინდათ რომ გრადი ნაგებობა შექმნათ, ეს შესაძლებელია როგორც პატარა ობიექტებზე, ასევე დიდ ობიექტებზე. სუბთა გარემო, ესეც ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტია მწვანე არქიტექტურის. ეს არის ომეგა ცენტრი, როგორც ხედავთ, ესეც ძალიან გაჯერილი არის ასე ბუნებრივი მასალით. ასევე ხედავთ, რომ აქვს აი ესეთი პატარა შუშის ნატურები, შეგვიძლია დავარქვა სინათლის ნატურები, რომელიც ესე იგი ამითიც ხდება ში და ინტერიერი ჰარის სირკულაციას და ჰარის რაცია კი ხელს უწყობს სუფთა ჰარის გამომუშავე, ანუ ჰარის გაფილტრას და ჯანსაღი გარემოს შექმნას ჩვენ სივრცეში. თვითონ ეს ჭრილში კარგად ჩანს, ანუ რამდენად მაქსიმალურად გამოყენებულია ბუნებრივი მასალა, ნუ გადამუშავებადი მასალა, მოდი ესე ვთქვათ, უფრო გამოყენებული არის რკინაც, გამოყენებული არის ბეტონიც, გამოყენებულია ხე, მინა, რომელიც ყველაფერს შეიძლება რომ შემდგომ, როცა თუ საჭირო გახდა მისი გადამუშავება. ასევე ასე დიდი ფანჯრები, რომელიც ავტომატურ რეჟიმში იხსნება და იხურება იმის დამიხედვით, თუ რა რაოდენობის როგორია ჰაერი ინტერიერში. და ასევე გვაქვს ესეთი წყლის საწმენდი სივრცეები, რომელიც ფილტრავს ამ ჭუჭყიან წყალს და რომელიც შეიძლება შემდეგ გამოიყენოთ უკვე ტექნიკურ წყლად და რაღაც ნაგებობებში უკვე არის ძალიან ხშირად სპეციალური დანადგარი საშუალებით, ისე იფილტრება ეს წყალი, რომ შემდეგ შეგიძლია დალიოთ კიდევაც სასმელ წყალსაც გამოიყენოთ. რა თქმა უნდა, ამ ნაგებობასაც აქვს ფოტოვოლტარული პანელები ელექტროენერგიის გამოსამუშავებლად და ნუ ეს შენობა არ არის ისეთი მასშტაბის, როგორც წინა ნაგებობა იყო, მაგრამ აი ხედავთ, რომ ძალიან შვიდი წყნარი გარემოა, ის გარემო, რომელიც სვანე არქიტექტურაში ძალიან ხშირად ხვდები და რომელიც ფიქრობ, რომ აუცილებელია რომ იყოს. არა მარტო არქიტექტურა უნდა იყოს ესეთი, არამედ გარემოც იქ მომუშავე ხალხიც, აი მზად უნდა იყვნენ აი ესეთი ტიპის ნაგებობაში არსებობისთვის და უფრთხილდებოდნენ ამ გარემოს, ასევე თვითონაც უნდა იყვნენ ამას რაღაცნაირად ამის მომხრეები და ხო თანმიმდევრები. ენერგია, რა თქმა უნდა, ენერგია არის მნიშვნელოვანი კომპონენტი მწვანე არქიტექტურაში. ამ შემთხვევაში განვიხილა ბულეტ ცენტრი, რომელიც არის სიეტლში, ეს ერთ-ერთი ძალიან წარმატებული ნაგებობა არის ამჯერ ამ ეტაპზე მდგრად არქიტექტურაში. ნუ აი ამ შემთხვევაში შეიძლება ალბათ ბევრს გიჩნდებათ კითხვა, ნუ რამდენად ლამაზია ესეთი ტიპის არქიტექტურა. ეს უკვე ძალიან საკამათო თემა არის, მაგრამ
აი ამ შემთხვევაში ეს შენობა ძალიან მომხიბვლელი არის, რადგან მას აქვს გარდა იმისა, რომ აქვს აი ეს კომპონენტები, რაც წვანი არქიტექტურას მოეთხოვება, მაგალითად მეორადი წყლის გამოყენება, ბუნებრივი განიავება, ელექტროენერგიის დაზოგვა, ენერგოეფექტურობა, ანუ ფასადის შეფუთვა სპეციალური მასალით, რომ ნაკლებად გაახურდეს ან გაგრილდეს თვითონ შიგნით შენობა. ასევე მას აქვს ლიმიტირებული საზოგადოებისთვის, იქ ვინც ცხოვრობს ან მუშაობს, წყლის გამოყენების ნაწილი, ელექტროენერგიის გამოყენების ნაწილი, ასევე მაქსიმალურად აიძულებს მოსახლეობ, ну აიძულებს რა შეთანხმება, რომ მოსახლეობამ მოახდინოს ნარჩენების რეციკლირება და ნაკლები ნაგვის წარმოება, ანუ ფაქტიურად ესე ხდება კომპოსტის საშუალებით, ქაღალდი, თქვა, recycle machine ორნაში იყრება და ეს სხვადასხვა დაფასოვება ხდება ამის. ანუ რიზი თქმა მინდა, რომ ამ შენობაში, გარდა იმისა, რა თქვა, აი ამ შენობაში ცხოვრობ, როგორც მწვანე ნაგებობაში, ასევე შენ ნაწილი ხარ მისი და შენ გაქვს პასუხისგებლობა საზოგადოების მიმართ, მომავალი თაობის მიმართ და ცდილობ აი ამ თვით, ну აი ამ სურვილით თუ იდეით თუ შემართებით აი ეს რაღაცნაირად აი ეს იცხოვრო ასევე. აქ ეს შენობა რა თქმა უნდა გამოიმუშავებს ელექტროენერგიას აი ამ დიდი ფოტოვოლტარული სახურავის საშუალებით და ну ფანჯრებიც, ანუ სპეციალური მასალით არის ყველაფერი ეს გაკეთებული, რომ მაქსიმალურად მოხდეს შენობის დაცვა გადახურებისგან ან პირიქით გაციებისგან, ხო, ზამთრის ზაფხულის შემთხვევებში. ხო, და ძალიან ხშირად აი ამ ფოტოს იყენებენ, ანუ ასოცირება ხდება მისი ხესთან, როგორც ხე საზდობს და გამოყოფს საჭირო ან სასურველ, ასე ვთქვათ, ქმნის სასურველ გარემოს, ესე ეს ნაგებობაც ქმნის ასე სასურველ გარემოს და ნაკლებად ცდილობს, რომ ნაკლებად დააზიანოს გარემო. შემდეგი არის ესთეტიკური ნაწილი, ინოვაცია და სილამაზე, რომელიც მე ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტი არის მწვანე არქიტექტურაში, იმიტომ რომ აი ამ კომპონენტმა მისცა საშუალება, რომ კარგად განვითარებულიყო და ინოვაციები შემოეტანა ამ მიმართულებით და უკვე აღარ ყოფილიყო ეს, რომ მწვანე არის ძალიან ტექნიკური, მწვანე ნაგებობები არის ძალიან უშნო და არ გვინდა ესეთი ტიპის ნაგებობები. და ну აი ერთი შენობა არის ეს Barclays Center, რომელიც ისევ ნიუ-იორკში არის და არის საკმაოდ რთულ გარემოში განთავსებული, ძალიან ჭიდროდ დასახლებულ ტერიტორიაზე, თუმცა მას ეს კვანძი არის მეტროს სადგურის დიდი და ამიტომ აი ამ შენობაშიც მარტივად შეიძლება საზოგადო ტრანსპორტით მისვლა, რაც ძალიან დიდი პლუსი არის ეს ნაგებობებისთვის. და აქ რაც ძალიან საინტერესოა, აი ეს ფასადი თვითონ არის შექმნილი პატარ-პატარა, ну, შედარებით პატარა ელემენტებისგან, რომელიც შემდეგ სხვაგან არის შექმნილი და შემდეგ მოტანილია და აქ არის უკვე აწყობილი აი ესეთი ტიპის ელემენტებია, ეს იყო უზომოდ ბევრი რაოდენობის ელემენტი და თუ თქვენ ხართ არქიტექტორები, ანუ წარმოიდგინეთ, რომ ამ ფასადის ნახაზი, როგორც ფასადი და ჭრილი გეგმა, ესეთი არ არსებობდა, არსებობდა სამგანზომილებიანი კოორდინატებით, ანუ რაღაც გარკვეული წერტილები მიცემული და აი ამ წერტილების მიხედვით უნდა აეწყოთ მთელი ეს ფასადი. ეს არის shop architects მიერ შექმნილი და მათ აი ესეთი სპეციალური
ჰაპი შეიმუშავეს, რის მიხედვითაც ხდებოდა აი ამ ფასადის შემუშავება და დახვეწა, ნუ შექმნა ფაქტიურად. ასევე ძალიან საინტერესო არის ეს კორნელის უნივერსიტეტში არის ბილ გეიტს, ბილ მელინდა გეიტსების ნაგებობა, აი აქ საინტერესო არის ფასადი, ეს არის ესეთი ფარფლები ფაქტიურად, რომელიც იმის დამიხედვით თუ რა რაოდენობით ზისხი უნდა შევიდეს შენობაში, მოძრაობს, იცვლება, იწევა პირიქით და არეგულირებს შენობაში როგორ რაოდენობით სინათლე შეიძლება შევიდეს. ანუ ესეც არის ძალიან ინოვაციური მიდგომა, რომელიც აი ფიქრობ, რომ ძალიან კარგია და საჭიროა, რომ მწვანე ნაგებობებს აი ამაში რაღაცა გარკვეული, ანუ ასე რა ვთქვა, ქულა მიეცეს, ხო? იმიტომ რომ ძალიან ბევრი ნაგებობა დაიხვეწა და ესთეტიურად ძალიან ლამაზი გახდა. ხო, რაც შეიძლება მასალებს და გადამუშავებას, კაც ძალიან საინტერესო არის, რომ მწვანე ნაგებობებში ხშირად, ну, უმეტესად ვიყენებთ ისეთ მასალას, რომელიც გადამუშავებადია. და ასევე ეკოლოგიურად სუფთა, თუნდაც საღებავი, რომლითაც იღებება ან ინტერიერი ან ექსტერიერი, ესეც აუცილებლად უნდა იყოს ეკოლოგიურად სუფთა მასალა. ხშირად მინახავს, რომ არის ნაგებობები საზღვარგარეთ, რომელიც მაგალითად სპეციალური თიხით იღებება, თიხით ილესება, თქვა, შიგნიდან და შემდეგ სპეციალური საღებავით იღებება, რომ სუნთქვადიც იყოს, ჯანსაღიც იყოს და ასევე გადამუშავებადიც მომავალში. ეს არის PS1 არის ძალიან საინტერესო გალერეა ნიუ-იორკში და აქ არის შექმნილი ესეთ ქანდაკება, რომელიც არის ცხოვრობს ფაქტიურად, ცხოვრობდა ეს ქანდაკება რაღაც პერიოდი, ეს არის შექმნილი აგურებისგან, ოღონდ ეს აგურები შექმნილი არის გარკვეული სოკოს სახეობისგან, ანუ ეს სოკო ცხოვრობს, ვითარდება და კვდება, ანუ ეს ნაგებობა, ანუ ეს ქანდაკება, ინსტალაცია შეგვიძლია დავარქვათ, არის ერგვარი ესეთი არსებული ცხოვრებადი რაღაც ნაგებობა, რომელიც რაღაც პერიოდში შემდეგ უკვე მოხსნეს. აქ ფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო აი მასალა, როგორ არის ეს მასალა მიღებული. თანამედროვე სამყარო ფიქრობ, რომ ნელ-ნელა აი ამ მიმართულებით უფრო განვითარდება და უფრო წავა და ის ბიოლოგიური საწყისები უფრო აქტუალური გახდება და მისი გამოყენება ესეთ არქიტექტურაში. ეს არის Floating Institute Berlin, რომელიც რამოდენიმე წლის წინ გააკეთეს ბერლინში, აიყო ესეთი პატარა მიტოვებული ტბა ბერლინის ცენტრში და აგეს სასწავლო უნივერსიტეტი ფაქტიურად, აქ ხდებოდა გარკვეული შეხვედრები, ლექციები და თან სტუდენტები აქ მუშაობდნენ, ლაბორატორია იყო ფაქტიურად სასწავლო და ну ერთი არის, რომ ეს ყველაფერი არის ისეთი მასალით, რომელიც შეიძლება დაიშალოს და ან მოხდეს მისი რიサイკლინგი, ან ხო, სხვა ნივთად სხვაგან გამოიყენოთ. აქ ხდებოდა აი ამ ტბის დაკვირვება, მისი წყლის გაფილტვრა და შემდეგ სასმელწყლოდაც გამოყენება, ან რაღაც მეორად ტექნიკურ წყლად გამოყენება და ასევე ხდებოდა სხვადასხვა ტიპის ლექციების, ტარდებოდა რაღაც გამოფენები და ლექციები. ძალიან საინტერესო იყო ამ კუთხით, იმიტომ რომ ეს არის ალბათ მომავალი განათლებაშიც, რომ სასწავლო ესეთი საკლასო ოთახი აღარ იყოს და უფრო hands-on პროექტები და hands-on სწავლება ხდებოდეს, პრაქტიკული უფრო მეტი, ასეთი პრაქტიკული პროექტების შექმნა და ამაზე სწავლა. და ვფიქრობ, რომ ესეც ძალიან საინტერესო კომპონენტია მდგრადობის კუთხით, მწვანე არქიტექტურის კუთხით, და ესეც ერთ-ერთი ნაწილი იყო ამ
ინსტალაციის და არსებობს ესეთი ჯგუფი Rural Studio, რომელიც ოლბორნში, ამერიკაში ჩამოყალიბდა დიდი ხნის წინ, რომელსაც სამიუელ მოკები უძღვებოდა თავიდან. სამწუხაროდ ეს ადამიანი გარდაიცვალა, თუმცა ეს ტრადიცია გრძელდება და ისევ ხდება და ისევ მუშაობს ეს სტუდია სახელოსნო. აქ არის მეორადი მასალების გამოყენებით სხვადასხვა ნაგებობების შექმნა. აქ უფრო არის rural სივრცეში ასეთი ტიპის ნაგებ პატარა საზოგადო ობიექტების შექმნა ან პატარა საცხოვრებლების შექმნა. ამას ისევ ასრულებენ კონხელ ადამიანები და უქმნიან ძირითადად სოციალურად დაუცველ ან გაჭირვებულ მოსახლეობას ან ესეთ უკაცრიელ რაღაც ადგილებში ქმნიან, რა თქვა, ესეთ გასართობ ცენტრებს, გასართობ ცენტრს, არა უფრო ეზოს ან პარკს, რომელსაც შემდეგ უკვე ვიღაც სხვა გამოიყენებს. ყველაფერ ამისთვის იყენებენ მეორად მასალებს და ამითი ხდება, ამითი ძალიან საინტერესო არის. ფიქრობ ეს სახელოსნო ეს სტუდიად და ისიც, რომ ხდება ამ ხალხის მოთხოვნების დაკმაყოფილება. არ არის ეს რაღაცა გრანდიოზული ძალიან დიდი ობიექტები, რაც ვქვათ მანამდე განახეთ, თუმცა ძალიან მნიშვნელოვანი არის. და ამ ობიექტებით მინდოდა ასევე მეშვენებინა, რომ არსებობს, ანუ შეიძლება იყოს გრადი არქიტექტურა ძალიან დიდი დახვეწილი ისეთი ცათამბჯენი ან ეს თქვა როგორც იყო შოპ არქიტექტის სტადიონი ან სასწავლო დიდი დაწესებული უნივერსიტეტის ნაწილი, მაგრამ ასევე შეიძლება იყოს აი ესეთი პატარა ობიექტები, რომლებიც ადამიანებს სჭირდებათ და ეხმარებათ და რაღაცნაირად ხდება მათი გამოყენება. აი ეს არის ის ძირითადი კომპონენტები, რაც მწვანე არქიტექტურის რაში ნაგებობებს უნდა აკმაყოფილებდეს. ხო, და აი ის ელემენტები, რაზეც ვილაპარაკე, ანუ მასალა, ადგილმდებარეობა, ენერგია, წყალი, ჯანმრთელობა და სილამაზე. და რა ძალიან მნიშვნელოვანი არის შემთთვის, მაგალითად, რაც აი მაქსმანმა თქვა, ანუ მწვანე არქიტექტურა ეს არ არის რაღაც კონკრეტული რეცეპტი, ვერ გეტყვით, რომ აი ზუსტად ეს უნდა გაკეთდეს ან აი ამას უნდა აკმაყოფილებდეს. ეს არის უბრალოდ ჩვენი დამოკიდებულება, ჩვენი პატივისცემა და ეს არის უბრალოდ რაღაც არქიტექტურის შემადგენელი ნაწილი. ანუ ჩემი აზრით მომავალში აღარ იარსებებს არქიტექტურა ამის გარეშე და ასევე აღარ იარსებებს, რაზეც ძალიან ხშირად არქიტექტორები ალბათ უფრო მეკამათებიან ხოლმე, არ არის მხოლოდ არქიტექტორი სათავეში, ასე ვთქვათ, არქიტექტორთან ერთად აუცილებლად მუშაობს გრადი დიზაინის ანალიტიკოსი, ასე ეწოდება მათ, კონსტრუქტორი, ადამიანი, რომელმაც იცის მასალები, იცის, შეიძლება იყოს ბიოლოგი, ქიმიკოსი ან სხვა სპეციალობის ადამიანი, რომელიც ერთად ქნიან აი ამ ნაგებობებს. და ნუ დავამთავრებით იმით, რომ ნამდვილად ეს არ არის რაღაცა რეცეპტი, ზუსტად ვერ გეტყვით რა შეიძლება იყოს, მაგრამ ეს არის არქიტექტურის შემადგენელი ნაწილი. ძალიან დიდი მადლობა, მე მგონი ცოტა გამიგზელდა და იმედია, რომ ძალიან არ დაიღალეთ. დიდი მადლობა. ხო, რაც შეეხება ალბათ კითხვები, იმედი მაქვს, რომ გექნებათ კითხვები და შევეცდები, რომ გიპასუხოთ ამ შერინგს გამორთავ. დიდი მადლობა. ისმენ. დაგიშორთ ერთ კითხვას თუ შეიძლება. პირველ რიგში დიდი მადლობა, ძალიან საინტერესო ისაუბრეთ და
რა მდგომარეობა საქართველოში დიდი არქიტექტურის განვითარების კუთხით? რა შეიმჩნევა ანუ ქართულ კულტურაში როგორ შემოდის ეს ტენდენციები, რომლებიც უკვე ეკოლოგიისთვისაც ძალიან მნიშვნელოვანია? ნელა ვითარდება, ნელა ვფიქრობ, რომ არის ძვრები ამის მიმართულებით. არის რამოდენიმე ნაგებობა თბილისში, რომელიც არის, შეიძლება ვთქვათ, რომ მდგრადი არის. დიდი ყურადღება ექმნება ენერგოეფექტურობის კუთხით, ანუ შეფუთვას ფაქტიურად შენობის, რომ ნაკლებად მოხდეს სითბოს და სიცივის გადინება ან შემოსვლა პირიქით შენობაში. ამ პროექტებს ნაწილობრივ აფინანსებს ევროკავშირი და ძირითადად ჯერჯერობით არის უმეტესად საზოგადო ნაგებობები, თუმცა აი ხდება ასევე სამშენებლო კომპანიები, რომლებიც ასევე იძახიან, რომ არის მათი ობიექტები, ნუ ენერგოეფექტური, ან ჯერჯერობით ეს მდგრადი, ჯერჯერობით არ შემხვედრია, მაგრამ ნუ ნელ-ნელა ალბათ ეს განვითარდება. თან ასევე რეგულაციებით უკვე 2022-დან ყველა ნაგებობა, რომელიც იქნება საზოგადო სახელმწიფო ნაგებობა, უნდა აი ამ ენერგოეფექტური იყოს და ნელ-ნელა ეს და ევროკავშირის რა პროექტებსაც დააფინანსებს, ეს ყველა ობიექტი უნდა იყოს ენერგოეფექტური, ამიტომ ნელ-ნელა წინ მიდის და მე მგონი, რომ ნელ-ნელა ეს განვითარდება და ნუ ალბათ აუცილებელიც არის, რომ განვითარდეს. მადლობა. არა. ალბათონა ია Facebook Live-დან არის ერთი კითხვა, თუ არ შეწყდებით, წაგი კითხავთ. ხომ არიცით, რომელი ეკოლოგიური სერტიფიკატებია გავრცელებული საქართველოში? ანუ საქართველოში არის ლიდის სასერტიფიკატო სისტემაზე დაყრდნობით შექმნილი საქართველოს სასერტიფიკატო სისტემა, ანუ არსებობს Facebook ჯგუფიც, გვერდიც აქვთ. უფრო ანუ ლიდი არის ამერიკული სასერტიფიკატო სისტემა, რომელიც შექმნილი არის თავიდან მოხალისეების მიერ, იყო ინიცირებული და შექმნილი. საკმაოდ ცხვილი არის სასერტიფიკატო სისტემა და ბევრ სხვა ქვეყანასაც მოიცავს. რამდენადაც ვიცი, შედარებით უფრო მოქნილი არის, ვიდრე თქვათ, გერმანული სასერტიფიკატო სისტემა DGNB, ამიტომ საქართველოს გადაწყვიტა, რომ აი ამ ლიდის სასერტიფიკატო სისტემას მოერგო. კიდევ ცოტა ხნის წინ გავიგე, რომ შეიძლება ნელ-ნელა ესეთი შედარებით უფრო მარტივი სასერტიფიკატო სისტემა, შეგვიძლია უწოდოთ Edge ქვია, ესეც ნელ-ნელა ფეხს იკრებს საქართველოში და შეიძლება ესეც ნელ-ნელა უფრო და უფრო განვითარდეს. აი ეს ვიცი ჯერჯერობით. მადლობა ძალიან დიდი. გამარჯობათ, კითხვა მაქვს ერთი. მდგრადი არქიტექტურა თუ შეიძლება გამოსწორება აი უკვე დაზიანებული ტერიტორიების, მაგალითად როგორც არის სპორტის სასახლის უკან არ ვიცი, დაარტული კითხვა არის. მისი არ ვიცი, არ ამგონია მისი გამოსწორება ესე მარტივი იყოს. ქალაქგეგმარებითი კუთხით ასევე არის, ანუ ამ შემთხვევაში მე მხოლოდ არქიტექტურული ობიექტები განვიხილე, მაგრამ შეგვიძლია ნახოთ დასახლებები, რომლებიც არის ასევე მდგრადი და შედგება მდგრადი ობიექტებისგან და ასევე სხვა კომპონენტებისგან. იმ ტერიტორიის შეცვლა ვერ გეტყვით. ამ ეტაპზე გამიჭირდება ეს კითხრათ სწორი პასუხი. ძალიან ცუდი მდგომარეობა იქ იმ ტერიტორიაზე და თან არ მაქვს ეს ტერიტორია ესე შესწავლილი, რომ გადაჭრიდგი პასუხად.
აი თუ არის პრეცედენტები აი მსგავსი სოფლიოში თუნდაც რომ მსგავსა ესეთი დაბინძურებული არქიტექტურულ დაბინძურებული ადგილების ჩანაცვლება ან ჩანაცვლება მომხდარ იყოს გრადი არქიტექტურით. ალბათ შეიძლება კონკრეტულად ერთი შენობის ყოფილიყოს და არა მთლიანი რაღაც ტერიტორიის უბრალოდ ანუ თითოეული ერთეული შენობების შეცვლა და გაუმჯობესება ძალიან ბევრი მაგალითი, ამისი ძალიან ბევრი მაგალითი არსებობს. და გერმანიაში ძალიან ბევრია, თქვათ, აი რომელიც აღმოსავლეთ მხარეს შეიქმნა და შემდეგ მისი შეცვლა ენერგოეფექტურ ნაგებობად გადაკეთება მოხდა. შეიძლება უბრალოდ სანახავი ამ შემთხვევაში თვითონ ეს ობიექტი, რომელიც აშენდა, როგორ არის შიგნით განიავება, ანუ რა მასალით არის შექმნილი თვითონ ეს ნაგებობა, როგორი არის განლაგება, ხდება თუ არა ბუნებრივი განათების შემოსვლა შენობაში და სხვა და აი ამ კომპონენტებიდან გამომდინარე შეიძლება შეცვლა ალბათ და გათვალისწინება. სამწუხაროდ ზოგი ობიექტი, არ ვიცი მეც ახლა რომ უყურებ ხოლმე ამ კუთხით და ზოგი ობიექტს საერთოდ ფანჯარა არ აქვს, ამ მხოლოდ ერთი მხრიდან ხდება განათების მიღება და ასევე განიავება და აი ამის შეცვლა თუ მოხერხ ხდება, შეიძლება ალბათ რაღაც გამოინახოს კი. მომ კონი შეგვიძლია რომ დავასრულოთ. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონოია, მართლა ძალიან საინტერესო და გამორჩეული ლექციისთვის. გისურვებთ წარმატებას, იმედი მაქვს რომ კიდევ გექნება შეხვედრის დაგეგმვის შესაძლებლობა და კიდევ უფრო დიდი იმედი მაქვს რომ საუდიტორო სივრცეში უფრო მეტად შეგვეძლება რომ შეხვდეთ და დავაორგანიზოთ მსგავსი ტიპის საჯარო ლექციები. მადლობა და დაგემშვიდობები. თქვენ და გისურვებთ ყველა წარმატებას. რა თქმა უნდა, მეც მირჩევნია რომ საჯარო სივრცეში შეხვდეთ და უფრო ადვილია, მე მგონი უფრო ურთიერთობა, იმიტომ რომ ეხა ვერ ვხედავ სახეებს და ემოციას ვერ ვიგებ. ნახვამდის, დიდი მადლობა თქვენ. წარმატებას გისურვებთ. დიდი მადლობა, ძალიან საინტერესო იყო თქვენი შეხვედრა. მადლობა. და წარმატებით. მადლობა, ძალიან საინტერესო